მოგესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში და რა თქმა უნდა ვართ იმედიანად შემართებით და დარწმუნებული ვარ, რომ გავიმარჯვებთ აუცილებლად. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გვეჩქარება და კარგი იქნებოდა გაგვემარჯვა საერთოდ დეკემბერშივე, მაგრამ ჩემი აზრით ეს პროცესი, რასაც გავდივართ, ძალიან ლოგიკურია პრინციპში და შეიძლება საჭიროც კი იყოს, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს მხოლოდ რაღაც ძალიან ცუდი მთავრობის შეცვლა ხო არ არის ეს პროცესი არის მენტალური გარდასახვა ერის და გათავისუფლება, ანუ ეს მთელი პოსტკოლონიური და პოსტსაბჭოთა რაღაც საზოგადოებრივი ანუ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ მოსეს თაობის ბოლო იმაში ვართ, სტადიაში ვართ, სადაც უნდა.